You ready? 5, 4, 3, 2. მერე რა რომ დიდი გვებრძვის? დიდი არა, ბევრი. ვაგლახ მტერიც რომ არა გვყავს ჩვენი შესაფერი. როცა მოგვდგამს ჩვენ ქართველებს განძად შოთას გენია. რა მითხრა ქვეყანაზე სხვები დანარჩენია. როცა ვამბობთ ქვეყნად სიტყვას, შამქორად და მარაბდად, ცაქუდად არ მიგვაჩნია დედამიწა ქალავნად. როცა მესხეთ-ჯავახეთი თორელთ ძუძუს აწოვებს, როცა კიდე ქრისტე იშვა და ქართლ შემოგვატოვეს, კახეთში რომ მზე ანთია, ო იდიდოს, იდიდოს, კახელი რომ არ იქნება, ვაზებს ცრემლი ვინ წმინდოს. სხვის მონები არ ყოფილვართ, გრწანის დიდგორს მოვდივართ, საფლავშიც რომ ვიწვეთ ყველა, სხვების ცოცხლებს ვრჯობივართ. ვინ თქვა ღმერთო, საქართველო, ქართველები მცირდება, შენ ასეთ სულს დაატარებ, შენ რა გაგიჭირდება? მაშ ვარძია არაფერი, უფლის ციხე არასმთქმელი, არც ამასი არა გველი. ვის გამო აქვს განაჩენი? ჰოი ვახტანგ, ვაი თამარ, დაკარგულის ძებნად დავალ, ქეთევანის ძვლებს დავეძებ, მინდორ მინდორ, ტრამალ ტრამალ, გადი, გადი კვალი, თორემ არ დაგინდობს მტერი ხარო, ჯერ ხომ ისევ ტაოს ხევში არ დამშრალა მეფის წყარო. მერე რა რომ მუხებს მომლი ცოტა მეტი მოგვიმძლავრდა, ამის მეტი არ გვინახავს? სულ რომ მოგვჭამდა, ცოცხლად გვხრავდა, საფლავიდან წამომდგარა ერი ჩვენი, ენა ჩვენი ისევ ისევ უკივლია, ვის გამო აქვს განაჩენი? ისევ ისე წალკოტს ფლობენ, უდუღაბა, უკოწიწა, მთელ სამყაროს უჩევნო და საქართველოს მუჭა მიწა. გადიხედე დალოცვილო, რა დივსები შურით, ბოღმით, ჩვენ არავის არ ვეკუთვნით, ღმერთის სისხლი მოგვდგამს ოდით. ჩვენ არ ვიცით მტრობა არ ვის, მტერი, მტერი ბევრი გვყავდა, ისიც ვიცით რომ ქართველი მტერს საფლავში ჩაჰყოლია. გადი, გადი კვალი, თორემ არ დაგინდობს მტერი ხარო, კიდევ ერთხელ დაიქუხე ქართველების ნატერფალო. ერთად იწვიან და ერთურც აბრწყინებენ, ძმებს არ ამცირებენ, მტერს არ აცინებენ, ავსულს თურგუნავენ და კარგ ყმას ამკვიდრებენ და ღმერთს ადიდებენ, ჩემი ქართველები. ბალხთან ბალღობენ და ქალთან რაინდობენ, ხვნაში კაცობენ და მკაში კაფიობენ, ჯილდოდ ჯინჯილებს და ჩინებს არ ითხოვენ, ჩემი ქართველები. თუ რამ ცოდვები აქვთ, ერთ კაცს არ ჰკიდებენ, თავად კოტრდებიან და სხვებს ამდიდრებენ, უხვად არიგებენ სარჩო სალხინებელს და ღმერთს ადიდებენ, ჩემი ქართველები. რასაც ღაღადებენ, სულ ნაღდს ღაღადებენ, ხატებს ხატავენ და ლოცვებს აღავლენენ, კოშკებს აგებენ და ტაძრებს ამაღლებენ ქართულ ჩუქურთმებით, ჩემი ქართველები. თავს არ იზოგავენ, მიწყივ ძალს იკრეფენ, დილას აღამებენ, ღამეს აცისკრებენ და ღმერთს ადიდებენ, და ღმერთს ადიდებენ, და ღმერთს ადიდებენ, ჩემი ქართველები. თავზე არ ფიქრობენ, ვის არ მასპინძლობენ, წელზე ფეხს იდგამენ, მაღრიბ მაშრიყობენ, ცეცხლთან არ შიყობენ, გენთა გახელებით და ღმერთს ადიდებენ, ჩემი ქართველები. მოყვრებს მოყვრობენ და ყონაღთ ყონაღობენ, გლახაკთ განიკითხვნენ, მაშვრალთ ქომაგობენ, მგზავრებს გზააბნეულთ თვალს არ არიდებენ, ხელებს უწუდიან და უფსკრულს არიდებენ და ღმერთს ადიდებენ, ჩემი ქართველები. მრევლს არ ღალატობენ, დარდს არ თამაშობენ, ლხინში ნავარდობენ, ჭირშიც თამადობენ, გულხელს არ იკრეფენ, ღვინოს არ ikლებენ, ქვეყნებს არ იკლებენ, ბოღმით ქართველები. ბჭობენ,. კამათობენ, სიტყვა შარბათობენ, უცხოს უშვილ ძიროს კერას არ ანდობენ, დამუნჯდებიან და ენას არ დათმობენ, დაყრულდებიან და ალგეთს არ დათმობენ, დაბრმავდებიან და ჯვარზენს არ დათმობენ, მიწას არ დათმობენ, ზეცას არ დათმობენ, თბილისს არ დათმობენ, ჯილა ქართველები წყენას ივიწყებენ, რწმენას იმტკიცებენ, დედას იფიცებენ, მამულს აღმერთებენ და ღმერთს ადიდებენ, და ღმერთს ადიდებენ, და ღმერთს ადიდებენ, ჩემი ქართველები.